მოგესალმებით. ბათუმის არქეოლოგიური მუზეუმი წარმოადგენს ჩვენი რეგიონის უმნიშვნელოვანეს სამეცნიერო, საგანმანათლებლო და კულტურულ დაწესებულებას, რომლის ფონდებსა და საექსპოზიციო დარბაზებში თავმოყრილია სხვადასხვა ეპოქის ნივთიერი კულტურის ძეგლები. უკანასკნელ წლებში ახალი მატერიალური კულტურის ძეგლების აღმოჩენამ და შესწავლამ კიდევ ერთხელ დაგვარწმუნა, რომ კოლხეთი ათასწლეულების მანძილზე ინარჩუნებდა თავისებურ თვითმყოფად კულტურას, რომლის ფესვები შორეულ ნეოლითში ცვლინდება. ეს ის ეპოქაა, როდესაც ადამიანის ცხოვრებაში დგება გარდატეხა, რომელსაც ინგლისელმა მეცნიერმა გორდონ ჩაილდმა ნეოლითური რევოლუცია უწოდა. ნეოლითური რევოლუცია არის კაცობრიობის განვითარების ის ეტაპი, როდესაც საზოგადოება მიმთვისებლური მეურნეობიდან, კერძოდ ნადირობა, შემგროვებლობა, თევზჭერა, გადადის მწარმოებლურ მეურნეობაზე, როგორიცაა მიწათმოქმედება, მესაქონლეობა, მეთუნეობა, ფეიქრობა. ჩვენს მუზეუმში ნეოლითური ხანა წარმოდგენილია როგორც აჭარის ზღვისპირეთსა და მთისწინეთში, ასევე მაღალმთიან აჭარაში აღმოჩენილი ძეგლებით. კერძოდ, სოფელი ქობულეთი, ხუცუბანი, კვირიკე, ჯიხანჯური, სახალვაშო, ჩაისუბანი, ჩოლოქი, ყიშლა, ბეშუმი, მახვილაური. წარმოდგენილია ნეოლითის ხანის სხვადასხვა იარაღები. კერძოდ, სახოკსაჭრისები, წვეტანები, იარაღანატკეცები, ლამელები, ნუკლეუსები, საფხეკები, რომელიც ძირითადად მიკროლითური ტექნიკითაა დამზადებული და ძირითად მასალად გამოყენებულია ოფსიდიანი და კაში. ოფსიდიანი არის ვულკანური წარმოშობის მინა, რომელიც შესაძლებელია აჭარაში სამხრეთ საქართველოდან. კერძოდ კი ოფსიდიანით მდიდარი ჯავახეთის ზეგნიდან ყოფილიყო შემოტანილი. ხოლო კაჟის მაგევრად მთაში გამოიყენებდნენ ადგილობრივ გაქვავებულ მერქანს, რომელიც ფიჭვის, ნაძვისა და სოჭის გაქვავებულ სახეობებს წარმოადგენდნენ. აჭარის ტერიტორიაზე აღმოჩენილ თითქმის ყველა სამოსახლოსა და სადგომზე აღმოჩენილია და ფიქსირდება წყაროს წყლისა და წყალსადენის არსებობა. სოფელ ქობულეთში აღმოჩნდა დახურული ტიპის უნიკალური წყალსადენი, რომელსაც ანალოგი არ მოეპოვება არამხოლოდ საქართველოში, არამედ მთელს კავკასიაში. აჭარის ტერიტორიაზე აღმოჩენილი სხვადასხვა ნეოლითური ძეგლებიდან განსაკუთრებით აღსანიშნავია მახვილაურის ძეგლი, რომელიც სრულიად ახალი ტიპისაა და გამოირჩევა ნედლეულის მრავალფეროვნებით. გამოყენებულია ინოვაციური მეთოდები ქვის იარაღის დამზადება დამუშავებაში: გაპრიალება, გახვრეტა, გახეხვა. გაპრიალებული ცულების უპირატესობა იმაში მდგომარეობდა, რომ ის ხეს კი არ ჩეხდა ან ხლეჩდა, არამედ ჭრიდა, რაც თავისთავად ზრდიდა შრომის ნაყოფიერებას. ცულების უმრავლესობა ზოგი დაზიანებული ან ფორმა დაკარგულია. მიწათმოქმედების ნივთიერ მტკიცებულებას წარმოადგენს ბაზალტის ანატკეცისაგან დამზადებული თოხისებრი იარაღი. ადამიანის ყოფაცხოვრებაში დიდი მნიშვნელობა ჰქონდა სახეხ სასრესებსა და ხელსაფქვევებს, რომლებიც პროდუქტების გადასამუშავებლად გამოიყენებოდა. განსაკუთრებით აღსანიშნავია ბაზალტის დიდი ზომის ქვისაგან დამზადებული ხელსაფქვავი. განსაკუთრებული მნიშვნელობისა მახვილაურის ძეგლზე გამოვლენილი მშრალად გამომწვარი თიხის ქილისებრი ჭურჭლის ნატეხები. არ არის გამორიცხული პლასტიკური თვისებების მიგნებით თიხის შესაძლო გამხდარა კერძის მოხარშვაც. ასევე ძალიან საინტერესოა ქვის ნახვრეტებიანი ფილა, რომელსაც თავდაპირველად საპრიალებელი დანიშნულება ჰქონია. შემდეგ ცალ სიბრტყეზე ნახვრეტების დატანით შესაძლოა საკულტო დანიშნულებაც შესძენოდა. გახვრეტილი ქვები, ქვის საკიდები ასევე შესაძლებელია სარიტუალო დანიშნულებით, თილისმებად ან ავგაროზებად ყოფილიყო გამოყენებული. შთურდულის ქვების სიმრავლე მახვილაურის ძეგლზე შეიძლება აიხსნას იმით, რომ ისინი შესაძლოა გამოყენებული ყოფილიყო არამარტო სანადირო დანიშნულებით, არამედ საბრძოლო იარაღად.
ზღვისა და მდინარის სიახლოვემ განსაზღვრა ნეოლითური სამოსახლოს მოსახლეობის ძირითად საქმიანობად მეთევზეობა. მახვილაურში, როგორც ირკვევა, მეთევზეობა მეურნეობის დარგადაა ქცეული და გამოყენებულია აქამდე უცნობი სახეობის ბადის საწაფები: ოვალური, მოგრძო, მომრგვალო. თევსაჭერ ბადეს კი სელისაგან და კანაფისგან ამზადებდნენ. ამგვარად, ჩვენს ექსპოზიციაში წარმოდგენილი მასალებით დასტურდება, რომ ნეოლითურ ხანაში აჭარის ტერიტორიაზე ხდებოდა უმნიშვნელოვანესი ცვლილებები ადამიანის ცხოვრებაში, რაც გამოიხატებოდა მიმთვისებლურ შემგროვებლური მეურნეობიდან წარმოებლურ მეურნეობაზე გადასვლაში. როგორც ჩანს, არსებობდა ჩვენს ტერიტორიაზე ხელსაყრელი ბუნებრივი პირობები წარმოებლური მეურნეობისათვის, რასაც მოყვა ეპოქალური ცვლილებები იარაღის დამზადების ტექნოლოგიაში და იქმნებოდა პირობები სამთო მეტალურგიის ჩამოყალიბებისათვის.